ვარ ხარ? მინდა რომ იყოს სულ ბედნიერი, სულ ჯანმრთელი და რა ვიცი რა. ძალიან მალე ჩამოსული იყავი, ჩემ მიკროფონი უკვე მაცნობენ რომ სიტყვა გამიგრძელს. კარგად. მე გილოცავ, გვენატრები ყველას ძალიან და მრავალს დაისწარი, სულ ბედნიერი და ჩვენთან ერთად რაც მთავარია. გილოცავ, მრავალს დაისწარი, ყოველივე საუფლოსო გისურვებთ, ძალიან გვენატრები. ელენე საყვარელო, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაისწარი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ჩემი სურვილები აქ სრულებდეს რაც შეიძლება, მალე ჩამოდი საქართველოში. კვაცდი ბევრს. ელენიკო, ჩემო ძალიან საყვარელ, შენ არა ხარ გათახსირებული. შენი ოხერი კლასელებისაგან განსხვავებით ძალიან მიყვარხარ მართლა და მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო. ღმერთმა სულ გაბედნიეროს, გამრავლოს და გაჯანმრთელოს. რა ვქნა მეტი რა გავაკეთე? <laughs> მადლობა. მართლა მიყვარს ელენე და მართლა ძალიან მენატრება, აი ისე გამეხარდება რომ დავინახო რომ გავგიჟდები. აბა, ამ ზაფხულსაც არადა ვერ ჩამოვარ და ვიცი. ეხლა რო ჩამოვა, ეხლა დრასტის აღარ გვეტყვის. გვეტყვის. ირლანდიელი გოგო. არა, არ გვეტყვის, კარგი გოგოა. კაი გოგოა, კაი, ნახე. ორძილარი არ გექნება რომ მაშინ ხო? ელენე მრავალს დაისწარი, გვენატრები და მალე ჩამოვა. გამარჯობა ელენე. სიცხე მაქვს მე 38 და 5. უი, დაბადების დღეს გილოცავ. ელენე გილოცავ დაბიდობის. გავიგებ ბრწყინვალე ხარ ზეპირში და აი ქე რომ მან ფორთოჩკა გამოაღე, გადმოხდი და ჩვენთან ჩამოდი. ელენე გილოცავ მრავალს დაისწარი. ძალიან მიყვარხარ, ძალიან მომენატრე, მომენატრა შენი აქტიურობა, შენი, რა ვიცი, სიცოცხლე, რომელიც შემოქონდა აი აქ კლასში და ძალიან მომეწონება, რომ ადამიანი არ მინახავ ხარ. ჩემო ელენე საყვარელო, გილოცავ, მრავალს დაესწარი, ყველაფერს საუკეთესოს და კარგს გისურვებ ჩემგან. შენ. და მალე ჩამოსვლას გისურვებ მოგვენატრე. პა. ელენე გილოცავ საყვარელო დაბადების დღეს, აი ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ჯანმრთელობას, ბედნიერებას ირლანდიაში კარგად ყოფნას, საქართველოში მალე ჩამოსვლას, შენი მეგობრებთან სკაიპით ურთიერთობას კი არა, აი ლაინში რა, რაღაც კონტაქტ კარგი. გილოცავ, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ, მრავალს დაისწარი, სულ ბედნიერი ყოფილიყავი, ძალიან მოგვენატრე ყველას და გილოცავთ! ბედნიერი და ჯანმრთელი იყავი და გახარებული და დალხინილი და წარმატებული. ხო, ელენე, გილოცავ დაბადების დღეს, ძალიან მიყვარხარ და გვენატრები ყველას ძალიან და გისურვებ ყველაფერს კარგს, სიხარულს, სიყვარულს, ბედნიერებას და რაც შენ გინდა ყველაფერი აღშურებოს. აი მე უკვე წარბები გავიკეთე. ესეთი აგისრულდა. აი. გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი, ჯანმრთელობას გისურვებ, ბედნიერებას და ნუ ეს ყველაფერი ისე არის, რა ხო იცი ვითომ დადგმული და რაღაც, მაგრამ ეს ტექსტია. ხო და ისე რა ქვია. მინდა რომ ყოველთვის იყო ბედნიერი და გახარებული და იმის და მიუხედავად რომ შორს ხარ და ეხლა ჩვენს გვერდით არ ხარ, ხო იცი რომ მაინც სულში რომ გულებში ხარ და ძალიან გვიყვარხარ მართლა ყველას და გკოცნი ძალიან ბევრს და ვიცი ეხლა როგორც გიხარია 17 წლის რო ხდები. მე ძალიან მიხარია და ისე რა ქვია. მოკლედ რა ვიცი, წარმატებებს გისურვებ და მართლა ყველაფერი ისე იყოს შენ ცხოვრებაში, როგორც შენ გინდა და რა ვიცი, მოკლედ მიყვარხარ ძალიან და გკოცნი ბევრს. ელენე გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაისწარი, სულ ჯანმრთელად, ბედნიერად, წარმატებებს გისურვებ და ყველაფერს კარგს ცხოვრებაში და ძალიან მიყვარხარ და რა ვიცი და იმედია მალე ჩამოხვალ და გნახავ და გკოცნი ბევრს. ელენიკო გილოცავ დაბადების დღეს, ბედნიერებას გისურვებ და ყველა სურვილი აგსრულებოდეს, რასაც ნატო და ძალიან ძალიან მიყვარხარ. We wish you a happy Christmas. პაკა. როგორ ხარ ელენე? ჩვენგან ყველასგან მოკიტყვები, ჩემი კლასგან ყველაზე დიდი მოკიტყვა გილოცავ ყველაფერს ბედნიერებას, ჯანმრთელობას, სიხარულს, ყველაფერს კარგს საუკეთესოს. გილოცავ! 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 გილოცავ მრავალს დაესწარი აქედან მოკიტყვები ჩვენგან და ესე დიდი გოგო გაიზარდე ჩვენი სიხარული ჯერ არ შეგაშინოს. გილოცავთ კიდევ ერთხელ..